მადლობელი ვარ ბატონებო, რაც საშუალება ჰქონდა, ყველაფერი ძღვენი მოგართვით. ეხლა დაგვიროცეთ ჩვენი შვილები, დალოცვილი დაგვიტოვეთ. ეს არის თქვენი ძღვენი ამ ბავშვებიდან, ჩვენი ოჯახებიდან.
მოგვიწევენო. ოდით, ოდით მოგზანით აგერ, მოგზანით. აბა შედით, მოდათი ბარაკა და მოდივარ, შედა, მოდივარ. იცოცხლე, მოგზანით, მოგზანით. ავტო ოჯახში მევედით და ოდი ერთი кай მაყრული უცხრათ რა ერთი кай სიმღერა შეროიც ტოპორი ტყიბულ სტუმრობს გურნის თემი. თემი 8 სოფლისგან შედგება, რომელთა ნაწილში თითოეული ოჯახია შემორჩენილი. მიუხედავად ამისა, ჩვენ აქ ვისმენთ იმერული სასიმღერო ფოლკლორისთვის დამახასიათებელ ნიმუშებს და საკუთრივ ოკრიბულ ვარიანტებს. ეს სიმღერები მოდის ჩვენი სოფლის ტრადიციაა ძირითადად. ყავდა სოფეს ძალიან კარგი მომღერლები. კოსტალბო რომლებიც ვასავილდნენ ახალგაზრდებს და ამის შემდეგ ჯგუფი იყო, გუნდი იყო ჩვენთან რა ქვია, მომღერალი გიგა აბესაძე ვასავილდა ადრე. და შემდეგ მუხურიდან. შემდეგ ახლა ამის შემდეგ ჩავწერეთ კიდევაც სიმღერები, მერეთ ეს უფრო თაობა გადაიცვალა და დავწით ახლა. ეს დაახლოებით 80-იანი წლები იყო დაახლოებით. დავწით ახლა ორი კაცი რომელიც იმ გუნდში ნაუყობი დავრჩით ორი კაცი მარტო იმ ზირზად გუნდში. არმია ტრადიცია და დავკარგოთ და დაჩეს და მომავალთაობას გადავცეთ. ახალგაზრდები ახალგაზრდები თუ არ დაინტერესებულიან თუ სწავლობენ ყველას იმღერებს. სწავლობენ ახლა ჩვენი შვილები უფრო არიან დაინტერესებული ჩემი შვილი მაგალითად ერთი ორივე მღერის მაგრამ ერთი ანსამბლში არის მეტეხში არის ჩემი შვილი და მეორე ახლა ქუთაისში არის და ცოტა რეპერობს. ანურებს მღერს. ხო და ну ниже я симгерис да ам чем симгерებსაც უსმენენ და უნდათ რომ რაღაცა დამიშვილი კიდე უმარიშვილი დიდი მომღერალი ბიჭი არის კიდე და ერთის და მეორის და ასე რომ ოჯახური ტრადიციებს მიხედვით და ამ ორმა ოჯახმა უნდა გავხაჩოთ ასე ვთქვა მე საშველი არ არის თუ მღეროდა თქვენი კი როგორ არის მღეროდა ეს ასე იგი შუბი ის უყარდა ძალიან ნაუმ პროდაგაცი იყო და მე ქართველი ბუხაიძე უარდა და ხანდახან ხო დათრობოდა და სახში ველოდებოდით და რაღაცა და თუ გეგონებდით მის სიღარას აი მე ქართველი ბუხაიძე სამი ვიმერებოდა მამა ჩემი მიიღო და მივაგნებდით ვიცით მეუბნებით სამი და ისე ტრადიცია მოდის ოჯახიდან შევდა და ხა ბუა ჩემი მაში ეკლესიაში გალობდა ხო და ფონდა რა იმასაც და მამა ჩემი ვეროდა კარგად ვეროდა და ჩემის და ჩემი მამიდაშვილები და ბიძაშვილები რომ დავიყედით ერთად თავს ესე იგი ყველა ღობეში საღამოს იცხირებოდა ამ ჩვენ სიმღერებს. ნუ ერთი გუნდი იყო. ერთი გუნდი ვიყავით რა. მე ხარ მე დავუმარე კიდე აგერ უფრო ახლა სკოლის სამხანაგები ვართ ერთად მოვდივართ. ბავშვობიდან ერთად მოვდივართ და ასე ვთქვა რომ ხმები ახლა იმ რაღაცნაირად არის შეხმატგულებულებით კი და მოვდივართ და მოვდივართ ასე რა ვიცი ვსილოთ რომ მომავალთაობას გადავცეთ კიდე ასეთ რაღაცეები და
ეს მაყული იმღერე თქვენ და ეს მაყული თუ გახსოვთ რომ იმღერებოდა ქორწილებში. კი, როგორ არა. და როგორ ხდებოდა ეს, ანუ ახლა მაყული ძირითადად ტრადიციაა მაგრამ თქვენთან როგორ ხდებოდა? ქორწილი რო იქნებოდა, ხა დამკვირვებს ვინიშნავდა და პირველად იყო მომღერლები და პირველად რეიწებოდა დედოფალი შემოდიოდა ოჯახში მეფე დედოფალი მაყრული იყო ეს ახლა ჩვენი კუთხური ის არის უფროს მაყრული და ისე ახლა რაჭვილიც არის ხურისა და მაყრული ღმერთთან უმოშალოს საქართველოში ბევრნაირია ყველა ეს ახლა ჩვენი კუთხური მაყრული იყო და აუცილებლად კოჭიში ეს უარტმულიყო იქინა თამას ვინ ამბობდა ვინ დახვდებოდა თუ ვინ შეიძლება ის ამბობდა აა მის დახვდებოდა მას ადგილობრივი უფრო ამბობდა თქვათ მაგალითად ოჯახის არ დამხტურები ასე ვთქვათ ახლა ცოტა შეიძლება ბერმა იცოდა მაშინ ძალიან ბერმა იცოდა და ახლა ცოტა მინელებას შეეთყობს სიმღერას უფრო კლასიკურებზე გედებიდნენ და სოფელში ახლა ახალგაზრდა აღარ ჩება იმდენმა ვინც ჩება და ვინც ამბობთ გვინდა რომ ეს არ დაგვარკოთ ეს ტრადიცია და ეს ძველებული სიმღერები აღვიდინოთ და გავხსენოთ რა ვიცი აი კიდე ბევრ რაღაცას ფიქრობთ რა მომო შეხვდეთ კიდე ერთმანეთს და რა ვიცი ეს ბატონებმა შეასრულეს ბატონების საგალობლები აი ბატონებს რომ მოგვიყვეთ თუ გახსოვთ თქვენ აი როცა ოჯახებში კი როგორ აღმოჩნდა ბატონები ბატონები რო შემოგზანდებოდა ოჯახში თავისუფლად იმას უწყობდნენ ძვენს უძახოდნენ და დააწყობდნენ ძვენს და ყავილებს მიართუმდნენ და იქ ძვენზე იყო ადალბადარა ის გაკეთებული გოგო ბიჭები მანქანა ცხენი ცხენი საერთოდ მიღებული იყო ბატონებთან და ძალიან ფერეს უნდა ყოფილიყო ყველაფერი ძალიან ფერეს ბატონები საპატიცემულოდ კეთებოდა ის ხონჩები და შემდეგ ახლა ალბათ ერთი კვირა თუ 7 დღე იქნებოდა ეს 9 დღე იცის ხო ბატონება ზანდებოდა ხო ზანდებოდა ოჯახში და მე ახლა ხო თავისუფლად უნდა წამზანდეს ხო და ამ ხონჩით ამ თავისებული ტრადიცია იყო ლოცველი ადამიანი ერთი ლოცველი უნდა ყოფილიყო ბატონების ადამიანთან მიღებული უნდა ყოფილიყო ასე უზახოდნენ ბატონებთან მიღებული ქალბატონი მზანდებაო და მიღებული ალბათ რომ ბატონებთან მიღებული რომ ახლა ალბათ ბევრი ცოდები არ უნდა ქონოდა ჩადენილი ალბათ შეიძლება ასე იყო და მე ასე დიდი დოლგარმონით და ამბავით აცილებდნენ და თავისუფლად ის ბუჩქებს იყო ახლა ჩვენთან მაგალითად სოფელში იყო ბატონების სალოცავ გორას უძახოდით იქ სადაც ჩვენ იქ გადავიღეთ ის კარი იქ იქვესა ახლოს ბატონების გადასალოცი გორა და იქ დადუებდნენ ამ ბანტებს ბუშტებს რა თქმა უნდა ამ ყველაფერი ტრადიციი კოკრებს რაც გაკეთებული იყო ის ყველაფერი ხონჩას ჩამოგიდებდნენ და დაბრუნდებოდნენ უკვე და შვიდობით დაგვიტოვე, ილოცებოდნენ, შვიდობით დაგვიტოვე, ტუებდა შვიდობით, ალბათ ყველაფერი ტრადიცია და თუ ახლა ერთი რაღაცა იყო რომ ოჯახში რაღაცას მამაკაცი დააშავებდა თუ ან ოჯახში პატარა შეხლა შემოხლა იქნებოდა ამ დროს, ამას ბატონებს გებულობდა ყველაფერს და ის ბავშვი ცუდად ხდებოდა. ხო, ან დალევდა მამაკაცი ოჯახში, მამაკაცი ანუ ზეგი დაშავებაში რა იგულისხმება ზეგი? რა იგულისხმება? შეიძლებაოდა დალევა. დალევა იგულისხმება. რაღაცა ბევრი რაღაცა ის იყო. შედმეგი შრომაც შეიძლება და ეს უბრალოდ ვერ დაარტყა. ხარს მიხედნინდი, ხარს ვერხედნინდი იმ პერიოდში და თორე ის ბავშვი ადედებოდა, მინცემდა შაქარს უძახოდნენ სიცხეს თორე და შაქარს და რა ვიცი ახლა ასე იყო რა ჩვეულებრივად რომ მე გამოცდილი მაქვს ჯემოჯახში მაგალითად რომ ხარი ხედნენ და რაღაცა ბავშვი ძალიან ცუდად გახდა რაფერ გიიგო და რაღე იყო თავის განგება მიწის ეს შემთხვევა აი ამ სიმღერის შემდეგ ანუ გადალოცვა ხო ესე კი ბატონო ამის შემდეგ ეს გამოკეთდა ჩვეულებრივ ნორმაში დგება შემდეგ და ყველაფერი გაგაზრდეს შავში ხო შეძილიც მეგია ბავშვი ზეთი სიცხეთა იმით ყოფილა შემთხვევა რომ გარდაცვლა ბატონო Thank you.
ხოდი, ჩვენი შეხვედრა საერთოდ თქვენს სტუდიას გამოიჩენს, ჩემ ასპინძებას გამოიჩენს. გაგემარჯოს. სიხარულით ყოფილიყოს და საძენდალი ყოფილიყოს ჩვენი მომავლის სიკეთის. გაგემარჯოს. უფამად აღლოცოს. ფარავდეს უფადე გარგადვიგოს. ჩართულად და მეგრელი გარგადვიგოს. გაგემარჯოს. შედოვან მომიშალოს მერსვა. ერთი სიმღერა თქვათ ის ხმათესვას რო გეხადება ბატონობთან დიდი. Mitra Mokhani Gidit Gana Vajrele Velemi Kudris Nacerit Betgina Takojre Buli Khelevi Kudris Nacerit Betgina Takojre Buli არ მქონდა ვიშოვე ეხლა მაგლია ხარები ხარებსაც მიხა შემირდა მე თო მომეცი დარები ხარებსაც მიხა შემირდა მე თო მომეცი დარები ამეშენი შენჩემი შენსი მეწვენა სვალები ცოცხალი შენი საზოობ მოგდები ჩაგებარები ცოცხალი შენი საზოობ მოგდები ჩაგებარები აგაშენად მოთმოთ აი გაძევი ხარ ოქროგი ჩევი ხარ საზღალი ლეუშა ჩუბინძე ვასავლა ეს სიმღერა ჩვენ აცხელა მოთმოთ აი გაძევი ლევან ბოჯორიშვილის ზღერო ამ სიმღერას გაძევია დიდებული აი ხარ როდი ახლა მიჯება მაშინ მაგ ხალხის მოგონება და შენდობა შეუთვალოთ იმ ხალხს იმ გემრიელ საყვარელ ხალხს ჩვენი სოფლის ვაშკაც ხალხს რულებს დღესდღეობით აღარ ყავენ დიდება მაცა დიდება მაცა ბლავებს მამი ათელი და დიდება იყოს იმ ხალხს ყველა ათელი შემოვაბოთ აჩვენათ მეთმა შრომელებიც იყვნენ და სიმღერაც თავიზვეზე იცოდნენ ყველაფერი და ეს ის გადმონაშთები დაგვჭა ჩვენ სონაი მე მაგალითად თედაჩემმა დამივარა ერთი საყვარელი სიმღერა თედაჩემ და მამაჩემ უღეროდნენ ამას რომ უკდებიო თედაჩემმა მითხრა საფლავზე იმღერეთ სამივე ძმებმა ეს სიმღერაო ვერ შეუსრულეთ იმიტომ რომ მოგვერიდა ხალხის რა ამღერებს ახლა ამღერებს ახლა მოდი ახლა მიმღერებ ის საპატიმროს ნეტავი გამაგებინა ერთი რამ გამოცანაო ლებელასავი დაფრინა შენ გეკითხები ხალაო ეგ შენი შავი თვალები ისგანალ ჩამოსხულიო რომ ხედავ ხდება მუხლები ლამობს გაფრენას გულიო ეგ შენი შავი თვალები ისგანალ ჩამოსხულიო რომ ხედავ ხდება მუხლები ლამობს გაფრენას გულიო სხვაბობო ქარობს და ღელავს მენავები სტირიან ალღებს ტირილი არ ესმით გაჯავრებული ღვირიან ცასი მთვარე ამოდის თარსაგებ ნისლი ელება გზარეული დავდივარ დაგულზე ცეცხლი მედება ცაზი თვალი ამოდის ცაზაგეთ მისლიედება ქსარეული გავდივარ დაგულზე ცეცხლი მედება ეგ შენი შავი თვალები რისგანად ჩამოსხულიო რომ ხედავ ცრება მუხლები ლამობ გაფრენას გულიო რაშენად
აი უდელია ვიბღეროთ. თუ შეიძლება. თუ არ გეტყვი, არ ეწყინება. ჩვენს მასმინძეს დავასახელებ ვიბიჯო. ეს იყო ლევან ჩუბინიძე. კაი კაცი, მომღერალი, ძველებური, კაი სიმღერების ჩამწერი. შოთა ძოწენიძე, შოთა ხერხაძე, კაი კაცი, კაი პირველი, კაი პირველს ამბობდა. აქია სილოვან დაუნდარიძე, იაშა კაგუშაძე, მიხეილ ძოწენიძე. ხო და ეს ლევან ბოჯორიშვილი გამოვიდა. ლევან ბოჯორიშვილი ცოტა ადრე გამოგვარდა ჩვენის კაცი, მაგრამ მაინც ბევრი გვაქვს მისი დაკვირვებული სიმღერები. ახლა ამჟამად ყველა არ ვართ აქ გამოყრილი, ვერავი გვაგია დასაძე და ეს ხალხი მეერეთ შევისით კიდე და რაღაც რაღაცა ჩვენებურად ვიღინებთ იმგენის დაკვირვებული სიმღერებს. თუ რამეს გეიხსენებ, ახ თუ ერთ სიმღერას ვიგინდოთ. ვესწრები ყველა შემთხვევაში. აბა. ორი ოდელია და ჩელი ძველი ალაგილებია და ახალგაზრდა ვერ გამოჟი მე მოძამლე დასალევია რაც არის ის ნოდალი და მომავლისთვის უნდა ისრულო კიდე გაცვლა ხო ძალიან კარგი ეხარე მოდება ჩვენი საქართველოს და ჩვენი ვაზის სათავეზელო შევსვათ ეხარე საქართველოს და ჩვენი ვაზის ჩვენი ტრადიციების ჩვენი ქართული ერის ჩვენი საქართველოს საწმოსა და ჩვენი მომავლის ამ ყველაფერს სიკეთეს გამომდოს ჩვენი გვინიც წვეთები ჩვენი გვინიც ვაზის სათავეზელოა და ვაზის სიმღერა უნდა ვთქვათ ყველა სპეროში ყველა ადგილზე გამომოდეს რომ რომელიც ქართულად მოდინავ ხოთ ვენახი რანშე ჯამა ვენახი მიველნავ ხე ვენახი თხანშე ჯამა ვენახი მივინავ ხოთ ხავო რანშე ჯამა თხავო მიველ ნავხეთ ხავო გელმა ჯამა თხავო გელმა თხა თხამ ვენახი შეჯამა თხამ ვენახი შეჯამა მოდი ნავხოთ მგელი რამ შეჯამა მგელი მიველ ნავხეთ მგელი თოფმა ჯამა მგელი თოფმა მგელი მგელმა თხა თხა ვენახი შეჯამა თხა ვენახი შეჯამა მოდი ნავხოთ თოფი რამ შეჯამა თოფი მიველ ნავხეთ თოფი ჟანგმა ჯამა თოფი ჟანგმა თოფი თოფმა მგელი მგელმა თხა თხა ვენახი შეჯამა თხა ვენახი შეჯამა
მოდი ნავღოთობი რამ შეჯამაჟობი მივერ ნავღეთობი ჟანგმა ჯამათობი ჟანგმა თობი თობმა მგელი მგელმა თხა თავე ნახი შეჯამა თავე ნახი შეჯამა მოდი ნავღოთ ჟანგი რამ შეჯამა ჟანგი მივერ ნავხე ჟანგი მიძამ ჯამა ჟანგი მიძამ ჟანგი ჟანგმა თობი თობმა მგელი მგელმა თხა თავე ნახი შეჯამა თავე ნახი შეჯამა მოდი ნავღოთ მიძა რამ შეჯამა მიძა მივერ ნავხე მიძა თაგვმა ჯამა მიძა თაგვმა მიძა მიძამ ჟანგი ჟანგმა თობი თობმა მგელი მგელმა თხა თავე ნახი შეჯამა თავე ნახი შეჯამა მოდი ნავღოთ თაგვი რამ შეჯამა თაგვი მივერ ნავხე თაგვი კატამ ჯამა თაგვი კატამ თაგვი თაგვა მიძა მიძამ ჟანგი ჟანგმა თობი თობმა მგელი მგელმა თხა თავე ნახი შეჯამა თავე ნახი შეჯამა